მე მინდა ამ ვიდეო ლაივით პასუხი გავცე თავდაცვის ყოფილ მინისტრს ქალბატონ თინა ხიდაშელს, სადაც ის ონლაინ გაზეთთან საუბრის დროს აცხადებს, რომ დავით ნემსაძის ბრალდებებს პასუხს არ გასცემს, ვინაიდან მე ვარ ავადმყოფი. ასევე მინდა პასუხი გავცე მის ყოფილ მოადგილეს ქალბატონ ანა დოლიძეს, რომელიც დღესდღეობით უკვე ცდილობს პოლიტიკური აქტივობა განახორციელოს. საქმე ეხება 2016 წელს სამხედრო ბაზაზე ჩადენილ ვანდალურ აქტს. ეს არის მცირეწლოვანი ბავშვების წამება, რა დროსაც ყარაულის უფროსმა ნიკოლოზ ქველაძემ შეტყუებით გადაიყვანა საყარაულო შემოღობაზე მცირეწლოვანი ბავშვები, მოატყუარა მათ, რომ ჩასვავდა ტანკებში სათამაშოდ. უპირველეს ყოვლისა ისინი შეურაცხყო, აბანავა ხანძარ საწინააღმდეგო კასრში თავით, ფაქტიურად ახრჩობდა იქ. შემდეგ შეიყვანა გასახდელ ოთახში, სადაც ჯარისკაცები ტანსაცმელს აშრობენ წვიმის დროს და დასვა დენის გამათბობელზე, სადაც დენის ჩამრთველ-გამორთველი ეგრეთ წოდებული რუბინიკით ეთამაშებოდა მათ, როგორც უკეთებდა დენის სკამის იმიტაციას. გარდა ამისა, შეშის ღუმელიდან გამოიღო ნახშირი და უსვამდა მათ სხეულებზე. ბავშვები ტიროდნენ, იყვნენ აფექტურ მდგომარეობაში. აი ამ ყვირილის ხმაზე საყარაულო შენობაში შევიდა უფროსი ლეიტენანტი ლევან კობაიძე, რომელმაც შეაჩერა მათი წამება, ბავშვების წამება. ლევან კობაიძე იყო ნაციონალური მოძრაობის დროს უდანაშაულოდ დაჭერილი და გასამართლებული გლდანის ციხე, გლანის ჯოჯოხეთ გავლილი ოფიცერი, რომ მან ყველაფერი ამის შესახებ მოახსენა სამხედრო ბაზის მეთაურს ილია ლუტიძეს, რომელმაც არანაირი რეაგირება არ მიიღო აღნიშნულის შესახებ. თვითონ საყარაულო მსვლელობის პროცესში ეს ბავშვები მოვიდნენ ჩემთან, განმიცხადეს აღნიშნული დანაშაულის შესახებ, დავინტერესდი, მოვიკვლიე, გამოვკითხე ლევან კობაიძეს ეს ამბები, დამიდასტურა მან ყოველივე, რის შემდეგაც მე მოვთხოვე ლუტიძეს მიემართა სამხედრო პოლიციისთვის. ყოველივე ამის შემდეგ სამხედრო ბაზის მეთაურის შტაბის უფროსისგან, ეს იყო ირაკლი შაიშმელაშვილი, მე მივიღე პირადი სახის მუქარები, რაზეც მე უკვე პირადად განვაცხადე სამხედრო პოლიციაში და გენერალურ ინსპექციაში. გენერალურ ინსპექციას თინა ხიდაშელის დროს ხელმძღვანელობდა 26 მაისის პროკურორი, თინა ხიდაშელის თანაპარტიელი და თანამოაზრე, რომელმაც რა თქმა უნდა მხოლოდ და მხოლოდ ეს საქმე შემოაბრუნა ჩემს საწინააღმდეგოდ, დაიწყეს ჩემი დევნა, ეს იყო სხვადასხვა ხასიათის, მოითხოვდნენ ჩემგან დუმილს, მე მივმართე პროკურატურას სისხლის სამართლის საქმის აღძრისთვის. დაიწყო სისხლის სამართლის საქმის გამოძიება ქალბატონმა თინა ხიდაშელმა, სერგო ძაგნიძის, მაშინდელი სამხედრო პოლიციის უფროსის მითითებით, აი აღნიშნულ ბავშვებთან მიაგზავნა სამხედრო პოლიციის ჯგუფი, რომელსაც მეთაურობდა ვიცე-პოლკოვნიკი. მათ დააშინეს ბავშვები, აღნიშნული ბულინგის მსხვერპლი ბავშვები, რომ უარ ეყოთ ეს განცხადება, რომელიც ჩემს მიერ იყო გაკეთებული. გაიყვანეს ოთახიდან და ტუჩზე თითის მიდებით უთხრეს, რომ მათ ისინი არავის არ ყავდათ ნაწამები. ბოჭკაში გაბანავე. ბოჭკაში გაბანავე ეს? ისა, ვინმე იყო შენთან მოსული პოლიციიდან? ჯარის პოლიცია ორი ბიჭი, ვიცე-პოლკოვნიკი და კიდე ერთი. აჰა, ოთხი იყვნენ სულ მოსული, ხო? გასაგებია. ერთი ვიცე-პოლკოვნიკი იყო, ერთი სერჟანტი იყო. როგორ გითხრეს ჩუ? ხო. როგორ გითხრეს? ჩუ, ბოჭკაზე უთხარი ჩუ. ანუ როგორ იყო ბოჭკაზე რო უთხარი, რომ ისა რა ქვია? გაბანავე ესო ჩუ. რო ხელით გალიშნეს? ხო, რა ჟესტი გააკეთე, შეგიძლია მანახო? ასე ჩუ. ეს როცა უთხარი, რომ ბოჭკაზე გაბანავეს. მეორე მიტირა? ხო, დაჩიტირა და გავიჟე არა გადავა. იმას დაჩიტირა? ეს გახსოვს იქ რო შემოვიდა საყარაულო შენობაში? მაშინაც ის ბავშვებიც იქ იყვნენ, ხო, სამივე? თავისთავად ამან უყვა რეპრესია, დაგვიტყუეს შეიარაღებული ძალებიდან სხვადასხვა მოტივებით. მაშინ გადაწყვიტა ქალბატონი თინა ხიდაშელის და ანა დოლიძის პოლიტიკურმა მმართველობამ, რომ ეს საქმე არ იყო სამართლის საქმე, ვინაიდან ეს იყო მათი პოლიტიკური იმიჯის საქმე და ასე დამალეს ვანდალური დანაშაული, რომელიც თავისი სისასტიკით მხოლოდ ფაშისტურ გერმანიაში მომხდარ საკონცენტრაციო ლაგერის პროცესებს წააგავდა. არათუ ერთი-ერთში ყველაფერი ეს იყო. იძულებული გავხდი, პირადად მომეპოვებია აღნიშნულის დამადასტურებელი დოკუმენტური მასალა. გამოდის, რომ ვიმოქმედე სამხედრო პოლიციაზე და. პროკურატურაზე ეფექტურად, მოვიძიე ეს მცირეწლოვანი ბავშვები და ჩავწერე მათთან ინტერვიუ, სადაც სრულიად დაადასტურეს ჩემს მიერ მოხსენიებული ფაქტები. და მივიტანე პროკურატურაში. პროკურატურამ ძალიან ზანტად აღძრა საქმე ამის შესახებ, ვინაიდან ქალბატონი ხიდაშელი იყო ყოფილი მინისტრი, რა თქმა უნდა, ის საერთოდ არ დაკითხეს ამ დანაშაულის გამო და დღეს ვიღებთ ესეთ შედეგს, რომ ესეთი კრიმინალის ჩამდენი ადამიანი გამოდის პოლიტიკური ინტერესებით და აკეთებს პოლიტიკურ განცხადებებს და საზოგადოებაში თურმე მას ფასი და წონა უნდა ჰქონდეს. ახლა მე წარმოგიდგენთ თქვენ ფრანგულ დოკუმენტებს, სადაც ჩემი ჯანმრთელობის შესახებ არის ინფორმაცია, მე ვარ სრულიად ჯანმრთელი, ასე რომ მე მინდა პასუხი გავცე ქალბატონ თინა ხიდაშელს, მე ავადმყოფი არა ვარ, პირიქით ვარ საკმაოდ ადეკვატური ადამიანი. სახალხო დამცველმა ნინო ლომჯარიამ შეიტყო, რომ ეს დანაშაული იყო ჩადენილი მათი თანამოაზრეების თინა ხიდაშელის და ანა დოლიძის მიერ. ყოველ შემთხვევაში დაფარული იყო მათ მიერ ეს დანაშაული. არათუ მოიკვლია ეს საქმე, ეს არის სიცრუე, რომ აცხადებენ თითქოს რამე მოიკვლია. მე მისული ფაქტებით სახალხო დამცველის აპარატთან არც კი მიმიღეს სასაუბროდ და საერთოდ უარი განაცხადა ქალბატონმა ლომჯარიამ შემხვედროდა ენახა ეს ვანდალური აღიარება აი ამ მცირეწლოვანი ბავშვების და მიეცა შესაბამისი რეაგირება. ბრძანდებით. აი, სახალხო დამცველის მოადგილე ვარ და რა შემთხვევაში გაგაგებიებთ მალე რაშიც არის აქ. გაგაგებიებთ მალე რაშიც არის. ჩაითო? მობრძანდით გენაცვალი სახალხო დამცველის მოადგილე ხო ხარ? მობრძანდით და გაგაგებიებთ ეხლა რაშია საქმე. ხო გაინტერესებს თუ არ მოსულ ხარ მოდისთვის გაგაგებიებ რაშია საქმე. ბავშვების წამების ამსახველი და აღიარებითი ჩვენება გვაქვს. მიათითეთ ერთი იმ ქალბატონს, რომელიც მოადგილეა და იძახის რომ მოადგილეა ლომჯარიასი. აი ამ ფირზე არის აღიარებითი ჩვენება, რომელიც შეიარაღების და ტექნიკის სამხედრო ბაზაზე 7 წლამდე ასაკის ბავშვები გადაიყვანეს სამხედრო მოსამსახურეებმა. მოატყუეს, რომ მათ სვამდნენ ტანკებში, სინამდვილეში ჩასვეს ხანძარსაწინააღმდეგო განსამნუხ დმილში თავით, შემდეგ შეიყვანეს საყარაულო ოთახში, ჩახადეს შარვლები, დასვეს შეშის ღუმელზე და ეთამაშებოდნენ დენის ამთველ ჩამორთველით დენის კამის იმიტაციას. ეს იცოდა სამხედრო ომბუდსმენმა თამარ გაბიანმა, რომელმაც არანაირი ღონისძიება არ გაატარა აღნიშნულთან დაკავშირებით. ეს მოხდა ხიდაშელის დროს, სამხედრო პოლიციის უფროსმა ბატონმა სერგო ძაგნიძემ პირადად დამალა ეს ფაქტი და აი ამ ვიდეო ფაილში არის საუბარი. მიგზავნეს სამხედრო პოლიციის თანამშრომლები კონკრეტულ ოჯახში, გაიყვანეს ბავშვები გვერდზე და ტვიცეტითის მიდებით აიძულეს მათ სიჩუმე, რათა დაემალათ ის წამების ფაქტი, რაც იმ ნაწილში მოხდა. ყველაფერი დაწინაურებულია და დღეს ქალბატონი ლომჯარია აგრძელებს იმ კურსს, სადაც აგრძელებდა ბატონი ნუჩა ნანუაშვილი. ესაა ტიპიური გარიგება მაშინ, როცა ბუმი დგას ქვეყანაში, რომელიღაცა პედერასტს ფეხზე კოლგოტკა რო გაეხეს, თავზე გადაუვლიან ყველას რა და სინამდვილეში ამხელა დანაშაულის ჩამდენები, ხო? დღესაც რჩებიან აი სხვადასხვა უწყებებში და არა მარტო რჩებიან, არამედ წინაურდებიან. ვინც შევძელით ამაზე ხმამაღლა საუბარი, ზოგი გაგვიშვეს შეიარაღებული ძალებიდან, ზოგი დღემდე დისკრიმინირებულია და ვერანაირად ვერ ახორციელებს საკარიერო კიბეზე სვლას, როგორც სამხედრო. ფაქტიურად ეს არის კრიმინალი, ეს არის გლობალური კრიმინალი და ისეთი ადამიანებს, რომლებსაც თავში მოდის ესეთი აზროვნება, ხო, არათუ უნდა რჩებოდეს ამ უწყებაში, საერთოდ უნდა იყოს გაგდებული, მაგრამ აღნიშნული ოფისი, რომელიც წარმოადგენს უცხო ქვეყნის საგარეო დაზვერვის მისიების გატარებას, ხო, არაერთხელ იქნა მოწოდებული მას სხვადასხვა პრესის მეშვეობით, ეს არის გაზეთი ალია, ეს არის ასავალ-დასავალი, სხვათა შორის ტელევიზიებითაც იქნა დაძახებული, მაგრამ თანამშრომლები, რომლებიც აქ ზიან პრესსამსახურში, არათუ ეძებენ ასეთ ფაქტებს, საერთოდ უყრუებენ აი ასეთ სიტუაციას. გადაუღეთ ერთი ამ ქალბატონს თუ შეიძლება, კარგად რომ დაინახოს. სახე გვანახეთ თქვენ. მობრძანდით, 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 წამოდით, არა მარტო განცხადება გაგიორგი, ჩვენ გვინდა გიორგი წაქაძე. ისევ გავდივართ იმ ლაბირინთს. მე გადაიტანე. ჩვენ ისევ გავდივართ იმ ლაბირინთს, რომელსაც გავდიოდით ხო, განდის მე. ჩვენ ვცდილობთ, რომ არანაირად ამ რისკს არ გადავცემთ არავის, სანამ ქალბატონი ლომჯარია თვითონ არ ჩამოვა აი აქ და თვითონ არ დაინტერესდება აი ამითი და ამის ნახვის შემდეგ არ გამოიყენებს სახალხო დამცველის წინააღმდეგ. განცხადება დაწერილია, ჩვენ გაცხადებთ.. განცხადების ნომერს გიორგი წაქაძე, რომელიც არის თქვენი თანამშრომელი, უნდა ჩამობრძანდეს ახლა და განმარტოს აღნიშვნებთან დაკავშირებით ყველა. დღეს ჩვენ მოსული ვართ თქვენი პრობლემის თაობაზე. ძალიან ცუდია, აი თქვენ თუ პირველად გესმით ამ პრობლემის შესახებ, ეს არის ძალიან ცუდი. ძალიან ცუდად მუშაობს თქვენი პრესსამსახური, მე არ მინდა თქვენთან კონფლიქტში შემოვიდე, მაგრამ აი ამ წამებას, ამ არაადამიანურ მოყმშვილებს ყავს. ყავს თუ არა ყავს? გეკითხებით სუფთა ადამიანური პოზიციებიდან. კორექტი შეგაგინეთ, გაგლამზებთ, არაკანონსაწინააღმდეგო გავაკეთეთ. მაშინ გეკითხებით. ესე გავაკეთებთ, განცხადებას დაიტოვებენ. არანაირ განცხადებას დაიტოვებთ. ერთი განცხადება თქვენ ჩაბარებული გაქვთ, დღეს მე მოვედი იმის გულისთვის გამეგო ლომჯარიას პოზიცია, ეს მე ტელეფონში დაუფიქსირე წაქაძეს. წინააღმდეგ შემთხვევაში აი ამ ვიდეოებს გავავრცელებ პირდაპირ საჯაროდ ბავშვთა უფლებების დამცველს, ეს ამას მოვახსენებ. მოხსენებული აქვს და მოვითხოვ მათგან პოზიციის დაფიქსირება ერთი წუთი. გიფიქსირებ მე აი ეს საქმიანობა დაუცვის დეპარტამენტთან იყო საქმე, ხო ესე? გაბიანთან საერთოდ ჩვენ საუბარში და დიალოგში არ შევალთ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ცუდად არის დახასიათებული სახელმწიფო მოსამსახურეების მიერ. მე შემიძლია განახოთ ასეულობით წერილი, სადაც მასია საჩივარი შემოსული. ეხლა რაც შეეხება დანარჩენს, ხო, ჩვენ მე მტერი არა ვარ ლომჯარიასი, უბრალოდ ის როცა აქტივობას იჩენს სამოქალაქო სექტორში არატრადიციული წყვილების დაცვის თემაზე, აი საქმე რასაც ქვია და კეთილი ინებოს ეს დაიცვას. გაბიანის კურატორი მოადგილეს ახლა დავუკავშირდებით, ჩამოვა მანქანა. მობრძანდით ძმაო, დაბრძანდით თქვენ. მძღოლი ხართ მაინც. რატო უნდა დაიღალეთ? საკითხებზე მუშაობს. მითხარით რა თემასთან დაკავშირებით? მოვუწოდებ სახელმწიფო უსაფრთხოებას მოხსნას ის თანამშრომელი, რომელიც დასაქმებული ყავდა და მიმაგრებული ყავდა კონკრეტულ ბაზაზე, შეიარაღებულთა ტექნიკის ბაზაზე, ის ფლობდა აბსოლუტურად სრული ოპერატიულ ინფორმაციას აღნიშნული დანაშაულის შესახებ და არანაირი რეაგირება ამის შესახებ არ მოახდინა და მე მაქვს ინფორმაცია, რომ ის დაწინაურებული იყო. მე მის განეიტრალებასაც მოვითხოვ, იმიტომ ეს საშიშია საზოგადოებისთვის. პირადად მაინტერესებს ერთი რაღაცა. შეგვხვდება ახლა რა ხდება, იცით? მე ჩაყენებული მიყავს საქმის ყურში ლაშა ამირეჯიბი, გარდა ამისა, სხვა პერსონები სამოქალაქო აქტივისა, დაახლოებით ერთი ხუთკაციანი ჯგუფი ვართ პირველ ეტაპზე, რომელიც აი ამ ვიდეოს ნახვას მოითხოვს ლომჯარიასთან ერთად, თითო მასალის და თითო ნაბიჯის გავლას მოვითხოვთ. აი ხომ ხარ ეხლა საქმის ყურში? კი ბატონო და ვარ ბატონო, ხო არ გეუბნებით რომ არაფერს არ ვიზამთ. როგორ უნდა აი ესე, სანამ ეს გაგრძელდება, ფაქტიურად ეს წარმოადგენს აქაურობა, აი იღებენ ტყუილა ხელფასებს და მე ამათი ამის თქმის მოტივი მაქვს. თუ ესე იყო ნანუაშვილის დროს. ვნახოთ ერთი ლომჯარიას დროს რა ხდება. მე მაქვს ოფიციალურად კითხვები გამიჩნდება აი ამ საქმის მერე, აი ამ აპარატის მიმართ. იმიტომ რომ არსებობს უსაფრთხოების ალგორითმა ქვეყანაში და არსებობს თანამდებობაზე დასანიშნი პირების ალგორითმული სია, სადაც უბრალოდ არ შეიძლება კომპრომეტ დამოკიდებული საზოგადოების დაწინაურება. ძალიან ხშირად მესმის აი ამ აპარატიდან, რომ ცისფერების უფლებები იყოს დაცული. ვინმე ხომ არ არის აი ამ მიზნით დაკომპრომატებული? მე არ არის. გამარჯობა. გამარჯობა. გაბრძანდით ერთ ბატონო გიორგი, შეიძლება დაგილაპარაკოთ. კი, წამოდო, ჩემ დაულაპარაკო. ოღონდ ვიდეოკამერა ჩართული უნდა მქონდეს. ბატონო? ვიდეოკამერა უნდა მქონდეს ჩართული. ვიდეოკამერა ჩართული საჭიროა. იმიტომ რომ გამჭვირვალეობის წინააღმდეგი ხარ? რომ გამჭვირვალეობით ვისაუბრო? თქვენობით ვისაუბროთ? თქვენობით გამჭვირვალეობის წინააღმდეგი ხარ? არა, მაგრამ მაშინ თუ არა ვართ, მაშინ დასამალი არაფერი არა მაქვს, აქვე ვილაპარაკოთ, თქვენ კაბინეტში არაფერი არ მისაქმება. გელაპარაკებით ცუდად და პირდაპირ. არა, აგრესიული არა ვარ, ძალიან ცუდი გამოცდილება გვაქვს ჩვენ ორგანიზაცია. ცუდი გამოცდილება. ნუ ხა თქვენ იქნებით თუ თქვენც ადგილზე სხვა იქნება, ათეულობით ადამიანი შეგვხვდა აქამდე და რეაგირება არ ქონდა და არა მაქვს იმის განცდა, რომ თქვენს მიმართაც ნდობა უნდა მქონდეს. ნდობა და განცდა არა გვაქვს, რატომ მობრძანდეთ? იმიტომ მოვდივარ, რომ სახელმწიფოს დაქვემდებარებულ ინსტიტუციებზე მე გიხდი შენ ფულს. პირდაპირ გეტყვი, აი რატომ მოვდივარ? მელაპარაკება. მე იმას კი არ გეუბნებით აქ რატო უნდა მოხვიდეთ და არ უნდა მოხვიდეთ აბა რა ვერ გავიგე რა. იმ მარტივ რაღაცას გეუბნებით, თუ ნდობა გაქვთ და მობრძანდით და რაღაც უნდა გავაკეთოთ. თქვენ არა გაქვთ სურვილი, რომ საზოგადოებას მივანაწოდოთ პირდაპირ ეთერში საუბარი. ძალიან გამჭვირვალედ ვარ. მაშინ თუ ხართ გამჭვირვალე, ვისაუბროთ ძალიან გამჭვირვალედ და არანაირად თქვენ კაბინეტში არაფერი არ მისაქმება. აქ არის დისკი, გესაუბრებით. რასთან დაკავშირებით ხართ? მე როცა შემხვედრი ხართ? არა, არ შეგვხვედრივართ. და კი ბატონო, გასაგებია. რა პრობლემა გაქვთ ეხლა მე რო უნდა ვიცოდე და რა არ ვიცი? პრობლემა აქვს საზოგადოებას და მე მგონი ჩვენ ვისაუბრეთ, ხო? ტელეფონით გიორგი წაქაძე არა ხართ თქვენ? არა, მე გიორგი ბურჯანაძე. გასაგებია, სასიამოვნოა ბატონო გიორგი. არმიის თადარიგის ოფიცერი, დავით ნემსაძე ვარ, 2008 წლის ომის მონაწილე. ძალიან კარგი. ხო. საქმე ეხება ესეთ რაღაცას. ერთი ძალიან ცუდია, მე დამიკავშირდა გიორგი წაქაძე და ამას მე ახლა ვერ უყურებ აქ. სინამდვილეში უნდა ყოფილიყო, იმიტომ ეს ჩემი აქ მოსვლა შეთანხმდა. თქვენ რო იცოდეთ, ამას ინფორმაციის წყაროდ გაწვდით. შემოსულია ჩემი განცხადება, ეს არის ნომერი აი განცხადების, შეგიძლიათ იხილოთ. აღნიშნულთან დაკავშირებით საქმე დაიწყო თამარ გაბიანის დროს, როცა მინისტრი იყო ქალბატონი თინა ხიდაშელი, საქმე ეხებოდა შეიარაღებისა და ტექნიკის ბაზაზე პატარა ბავშვების, მცირეწლოვანი ასაკის ბავშვების საყარაულო შემოღობაზე გადმოსმას. მოატყუეს ისინი, რომ მათ ტანკებში ჩასვამდნენ ყარაულის უფროსმა ბატონმა ნიკოლოზ ქველაძემ. ხანძარსაწინააღმდეგო მილში ეს პატარა ბავშვები ჩააყუპდა თავით, შემდეგ ამოიყვანა იქედან, აგინებდა დედა, შეიყვანა საყარაულო ოთახში, ჩახარდა შარვალი და დასვა ღუმელზე, შეშის ღუმელზე, რომელიც არ იყო გაცხელებული. გამოიღო იქედან ნახშირი და უსმენდა ჯერ სახეზე, მერე მუცელზე და ასე შემდეგ. შემდეგ რა ხდება? გაიყვანა, დასვა მერე ატაპლენიაზე და დენის კამის იმიტაციას უკეთებდა. ამას შეესწრო შემთხვევით მეორე ოფიცერი, ლევან კობაიძია ეს ოფიცერი, დღეს არის მოქმედი ოფიცერი. ეს ყველაფერი მითხრა მან მე. როცა ვიყავი ოფიცერი და ვმსახურობდი აღნიშნულ ბაზაზე, აღნიშნული ბავშვები მოვიდნენ და ყველაფერი მე მომიყვეს დამატებით. მე ამის შესახებ ვისაუბრე ხმამაღლა, მე გამომიშვა შეიარაღებული ძალებიდან. ეს სხვა თემაა განხილვის, მაგრამ რეაგირება ამას არანაირი არ მოყვა. მოყვა ის, რომ აი ბავშვები რასაც ლაპარაკობენ აი ამ ფაილში, სამხედრო პოლიციის წარმომადგენელი მივიდა მათთან სახლში, მაშინ იყო სერგო ძაგნიძე და განუცხადა, რომ თქვენ არავის არ უწამებიხართ, თქვენ არაფერს არ დაწევთ, თქვენ არაფერი არ იცით. აღიარება არის აქ. რაც შეეხება დანარჩენს, თამარ გაბიანს მე არაერთხელ უთხარი, ქალბატონ, თქვენ ხომ არა ხართ მის მაგივრად სამხედრო მე ვარ სახალხო დამცველის მოადგილე. გასაგებია. გაბიანი ისევ მის თანამდებობაზე რჩება, ხო? თამარ გაბიანმა არაერთხელ უპასუხისმგებლოდ არათუ თვითმოკვლევა დაიწყო. თქვენ ხო გაქვთ მოკლევის უფლება სახალხო დამცველის საყვარად. მოდიო რა, ერთი განახო ეს ბავშვების დედები რას წერენ. გიმეორებ კიდევ ერთხელ, რომ აღნიშნული ბავშვის დედა აი ამ აქტის განხორციელების შემდეგ მისული იყო სამხედრო ნაწილის ტერიტორიაზე, ყვირილით, წივილით და ის სამხედრო ნაწილის მორიგემ საყარაულო ჟურნალში დააფიქსირა. არც მსვლელობა მე მიეცა ამ საქმეს პროკურატურიდან არაფერი, ეს ბატონი დაწინაურებულია დღეს თანამდებობაზე, ეს დამნაშავეები ისევ რჩებიან. მე გამაჩნია ესეთი განცდა, ეს სწორად გამიგეთ რა, მე ძალიან დიდი რეპრესია გავიარე და ეხლა ამის მოყოლით თქვენ თავს არ შეგაცემთ, პირადული აქ არაფერი არ არის. როგორ უნდა აღმოჩნდეს აი ეს ადამიანები დაუსჯელი და მე ვისმენ ქალბატონი ლომჯარიას განცხადებებს, რომ თითქოს არატრადიციული წყვილები გაჩაგრულები არიან ჩემ ქვეყანაში და არანაირ რეაგირებას არ აკეთებს მაშინ, როცა რელიგიური ბრძოლები შეურაცხყოფა ხდება. სად ნახე ქალბატონი ეგ? არაერთი ვნახე, რომ საკონსტიტუციო დონეზე ითხოვს დაკანონება. არ ითხოვს ნინო ლომჯარია? არა. მანახეთ სად არის ნათქვამი და გავუშვით. პრესაშია ბატონო. პრესას არასწორი ინფორმაცია თუ აქვს გავრცელებული. მაშინ რატო არ ეხმიანება თქვენი პრესა? ჩვენ რას ვეხმიანებათ? თქვენ ხო არ იცით ამის შესახებ ეხლა ამასთან დაკავშირებით? როგორ არ ვიცი, ძალიან კარგად ვარ ინფორმირებული. აი იმ თემაზე ვისაუბრებთ, რა ეს გადმოსული ის თემა რაც არა, არა, მე მაქვს ჩემი პოზიციები სამოქალაქო. ძალიან კარგი, მაგრამ მე ხა შეხვედრაზე კონკრეტულ თემაზე მესაუბრებ. კონკრეტულ თემაზე გელაპარაკები, მე ამ ვიდეო ფირს არ დაგიტოვებთ თქვენ, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ერთი პატარა მიზეზის გამო, გამჭვირვალეობის დონე არის თქვენთან ძალიან მინიმალური. კი ბატონო. განა იცით, თამარ გაბიანს მიეკითხა ათეულობით დარღვევა, რომ სამხედრო ნაწილის ტერიტორიაზე მისულიყო და მოეკვლია. მან რაღაცეები მოიკვლია, რაღაცეებს ხელი დააფარა, რაღაცეებზე მსვლელობა არ მისცა, საერთოდ არაფერი არ გააკეთა, ჯერ გვპირდებოდა მის ანგარიშის შეყვანას რამოდენიმე ოფიცრის და შემდეგ ესეც მოიტყუა. ანუ პირდაპირ გეტყვით, ჩვენ მაგის ნდობა არა გვაქვს. ჩვენ შექმნილი გვაქვს სამოქალაქო ჯგუფი კონტროლისა, რომელიც აი ამ ვიდეოს ქალბატონი ლომჯარიას წინ ნახავს, ამას გადაცემს პირდაპირ ეთერში, ასე როგორც ჩვენი საუბარია და თითო დეტალზე გვექნება სამოქალაქო თანხმობა. თუ ჩვენი პოზიციები დაემთხვევა ერთმანეთს და რეალურად თქვენი აპარატი ამას სამოქალაქო დონეზე წამოწევს, მადლობის მეტი სათქმელი არაფერი არ მექნება, მაგრამ როგორ უნდა წამოწიოთ თუ ვიდეოს არ მაჩვენებთ? არა, ვიდეოს გაჩვენებთ ქალბატონი ლომჯარიასთან ერთად, როცა შევიკრიბებით ჯგუფ თქვენ ამ საწინააღმდეგო გააქვთ რამე? არაფერი, მაგრამ ხო შეიძლება ვნახო მანამდე. არ შეიძლება, იმიტომ რომ ჯგუფი აი განცხადების ნომერი. ჩავიწერთ უბრალოდ. ჩვენ ჩვენი მეთოდიკა გვაქვს თქვენ აპარატთან მუშაობის, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს, ძმაო. დავით მახარეიშვილი, რომელიც ავღანეთის ომის ვეტერანი იყო, აქ დავალაგეთ ჩვენ მედიები მოვიტანეთ. ადამიანი არაფრის გულისთვის გამოუშვეს, ნაღმზე აფეთქებული ბიჭი, აი გესმის, როგორი მედლები მიღებული ღირსების ორდენი, ყველაფერი და გაბიანმა ეს არც არაფერი არ გააკეთა, ვითომ არც არაფერი არ მომხდარა, ვითომ აი ამ ბარიერის იქეთ არ ვარსებობდეთ საერთოდ რა. ამიტომ გამჭვირვალეობის დონე თავისთავად მოგეხსენებათ, ვერ იქნება იმ დონის, რასაც თქვენ ითხოვთ ჩვენგან. ბატონი წაქაძე არ ჩამოვა? მაგრამ ოთახში არ არის. მწერლობას განცხადებაში რაღაც ბუნდოვანია დამატებით არის საჭირო დაზუსტება. ამ დაგვირეკა და მოვედით. შევძლებთ თქვენთან, ანუ ლონჯარიას ნახვა გვინდა სამოქალაქო ჯგუფს, რომელიც დაკომპლექტებულია საკმაოდ ცნობილი სახელებით. მე ვარ ქალბატონ ნინოს მოადგილე, ამ სფეროზე ვმუშაობ. შეგიძლიათ იგივე მითხრათ მე, რასაც ეტყვით ქალბატონ ნინოს, ჩათვალოთ ქალბატონ ნინოს ქალბატონ, თქვენ ჩემთვის არა ხართ ის პერსონა, რომელსაც მე სამოქალაქო სექტორში პასუხს მოვთხოვ. კეთილი, მაშინ როგორც გირჩევნეთ ქალბატონ ნინოს დაელოდეთ. სასიამოვნოა თქვენთან ურთიერთობა. ხო, მე ცოტა სხვა პოზიცია მივიღე ეხლა კარგია რომ ესე ნუ შეშფოთდით, ნუ სწორად შეშფოთდით. კარგია რომ ესეთ რაღაცეებზე ინკულსაციას აკეთებთ, მაგრამ როგორი იქნება შედეგი, აი ამას ვნახავთ. გიორგის მიერიდან პირველი გთხოვათ რომ მობრძანებულიყავით განცხადებაში დასაზუსტებელი საკითხები იყო. დაუძახით გიორგის რაკითხვებიც ქონდა რომ დასაშვება ეს გადალახვის მიზნით. კი, ძალიან გთხოვთ ასევე მიიღოთ ჩემგან როგორც ცნობის სახით, ორგანიზაციის წესითაც მოგმართავთ ამას, რომ თამარ გაბიანთან მიმართებაში, აქ ხვალაც მოვალ ჯარისკაცთან ერთად, რომელსაც სასამართლო ეს აქვს გადაწყვეტილება თავდაცვის სამინისტროს გამტყუნების. არანაირად ასრულებაში არ მოყავს თავდაცვის სამინისტროს ეს აქტები. თამარ გაბიანის ფუნქცია შეურაცხყოფს თითოეულ ჯარისკაცს. თუ რამე პრეტენზია გაქვთ, პრეტენზიები. მომმართეთ მე, დაწერეთ განცხადებაში და უშუალოდ შევხვდებით მე და თქვენ გავილაპარაკებთ, გავლით ყველა საკითხს. კი ბატონო, ალბათ ჩვენ არ დაგიმალავთ ბატონო გიორგი, ხო, ჩვენ ვაპირებთ ძალიან დიდი აქციის მოწყობას აქ სამხედროები, მარტო სამხედროები და იმ შემთხვევაში, აი პირდაპირ გეუბნები, თქვენ აპარატთან ვაპირებთ საბრძოლო მედლების ჩაბარებას. ერთხელ დემონსტრირებული იყო ეს მედლები და შემდეგ თამარ გაბიანი იქნება ამის მოტივი, რომ საბოლოოდ ჩაგვარდება ესენი თქვენ და მერე მიყიდეთ ამ მედლებს. ხო, გაგიმალავთ. თქვენ გელაპარაკეთ მე? აა, გიორგისთან, აა, ამას ვიცნობ ამ პიროვნებას. ბოდიში გიორგი. გიორგი წაქაძე რომ მამა თავად დაგირეკათ. თქვენ აქ ხო? გიორგი, დავითი, გიორგი, ჩემი პოზიცია ესეთია, განცხადება თქვენ გაქვთ, თქვენს ხელმძღვანელობასაც გავაცანი, ჩემი სიტყვიერი პოზიცია, თუ ეს საკმარისი არ არის, შეგიძლიათ აქვე შეადგინოთ აქტი, თქვენ გაქვთ ამის უფლება, სრული უფლება. ჩვენ ვართ სამოქალაქო ჯგუფი, ჩვენ გვინდა აი ამ ვიდეოს ლუსტრირება, თითო სიტყვის და თითო დარღვევის შესახებ რეაგირების მოხდენა, ასევე დაკონტროლება იმ ორგანოებისა, რომელიც იძიებდა ამ საკითხს და იმ პერსონების გამოძიების დადგენა, ვინც მოახდინა ასეთი საშინელი ფაქტის დახალისება. ქალბატონ ნინო ლონჯარიას არც ველოდებით და ჩვენ რეაგირებას მოვახდენთ ადეკვატურად. კარგად ბრძანდებოდეთ. მასწავლებელი ვარ. როგორ არის საჭირო უბრალოდ აუარი განაცხადა? არა, აქტის სახით შეგიძლიათ შეადგინოთ და თუ ნუ ახლა მთელმა საქართველომ ნახა ეს და ამაზე ახლა ნუ პრესასთან ცალკე მექნება ურთიერთობა. მე როცა გაგირეკეთ, გთხოვეთ რომ ამდენი ინფორმაცია შესაძლებელი გვაქვს სრულყოფილი იქნოს და სრულყოფილია ეგ განცხადება, სრულყოფილია ეს განცხადება, სრულიად სრულყოფილია ეს. ჩვენ აქტი ჩემოვალ, საერთო ხელმოწერით ჩემოვალ, რამეს კი არ უმალავ, აგერ აქ მოტანილი ყველაფერი. უბრალოდ უარი განაცხადა და სამხედრო პოლიციის თანამშრომლებმა გაიყვანეს ესე და უთხრეს, რომ შენ არავის არ ჩაუდიხარ ჭაში და ეგ ყველაფერი არ მომხდარა და შავი თეთრი არ არის და თეთრი შავი არ არის. მოგესალმებით, მე წარმოვადგენ შეიარაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფს, არასამთავრობო ორგანიზაციას, ვარ არაღიარებული ვეტერანი, როგორც ბევრი უამრავი, ზოგი აღიარებული ზის ჩვენ შორის და უსმენ ქალბატონს, რომელიც სახალხო დამცველის წარმომადგენელია. მე მიკვირს, რას ითხოვთ თქვენ, როცა თქვენს აპარატს აქ საიდუმლო დაშვება. ეს თავისთავად ინფორმაციის დავასრულებ თუ შეიძლება. ინფორმაციის ისეთ ხარისხულ წვდომაზე განაპირობებს, რომელიც პერსონალურ ინფორმაციაზე მეტია. კონკრეტულად სამხედრო ომბუდსმენს, რომელიც შედის თქვენი აპარატის დაქვემდებარებაში და აღვნიშნო მინდა, რომ სრული უმაქნისია, როგორც თქვენი აპარატი და არის პოლიტიკური ელემენტი, ბერკეტი და მეტი არაფერი. ასე რომ ჩემთვის ცოტა უცნობია, რა პერსონალურ ინფორმაციას ითხოვთ, როცა არა მარტო ამას დროს ხდებოდა წამება, არამედ შეიარაღებისა და ტექნიკის ბაზაზე პატარა მცირეწლოვანი ბავშვები გადაიყვანეს საყარაულო შენობაზე და განსამუხთ მილში ჩატენეს დავით. უამრავი შემიძლია ესეთი გელაპარაკოთ, უამრავი ჯარისკაცის უკაცრავად დავასრულებ თუ შეიძლება. კარგად იცის თქვენ აპარატში ეს ხელმძღვანელმა პირებმა. უამრავი ჯარისკაცის წერილი შემიძლია წარმოგიდგინოთ, სადაც უდიერ მოპყრობაზე და თვითმკვლელობამდე მიყვანაზეა საუბარი, მე ჰაერზე არაფერს არ ვლაპარაკობ და ყველაფერზე თქვენ გქონდათ პერსონალურ ინფორმაციაზე მეტი. რეაგირება თქვენ იყონული, თქვენ იცავთ მხოლოდ არატრადიციული მიმართულებების ადამიანებს და წარმოადგენთ უნცხო ქვეყნის საგარეო დაზვერვის ელემენტს, რომელიც მიზანმიმართულად ებრძვის ჩემ ქვეყანაში ტრადიციას. როდესაც ქალბატონი თინა ხიდაშელის განცხადებებს იხილავთ, როდესაც მის სახეს დაინახავთ, თქვენ არა მარტო იმის შესახებ უნდა იფიქროთ, რომ ეს არის დედა, რომელიც საკუთარ შვილებს ქვეყნისთვის თავგანწირვას არ ასწავლის, არამედ ეს არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია ბავშვების მწამებლები გააპრაოს, შეინახოს და დააწინაუროს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს მის პოლიტიკურ იმიჯს ასე ჭირდება. მოგახსენებთ, მე გახლავართ საქართველოს თავდაცვის ძალების ოფიცერი და 2008 წლის აგვისტოს მოვლენების მონაწილე კაპიტანი ლევან კობაიძე, რომელმაც იძულებით დავტოვე თავდაცვის ძალები და ქვეყანა. ახლა მე მინდა გესაუბროთ ბავშვების წამებასთან დაკავშირებით, რადგან ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს ამ თემით სპეკულაცია. და მინდა გითხრათ მოკლედ თუ რა მოხდა მაშინ. 2016 წლის გაზაფხულზე შეიარაღებისა და ტექნიკის სარემონტო ბაზაზე მინდოდა მესარგებლა საყარაულოს საპირფარეშოთი. როდესაც მივედი საყარაულოს შემოღობასთან, შორიდანვე შევნიშნე ორი მცირეწლოვანი ბავშვი ეზოში. რომ მივედი, ვკითხე რიგითებს, თუ რატო იყვნენ ეს ბავშვები სველები, ტანსაცმელი და მთლიანად სველები რო იყვნენ და რა უნდოდათ საერთოდ. რიგითებმა მიპასუხეს, რომ ყარაულსუფროსმა კაპიტანმა ნიკოლოზ ქველაძემ ეს ბავშვები გადმოასმეინა ღობეზე და თავად წყლით სავსე კასრში აყურყუმელავა ეს ბავშვები. მოგეხსენებათ, რომ მოსკოვის პროსპექტზე არის ეს ქვედანაყოფი და არის საცხოვრებელი კორპუსები იქვე საყარაულოს შენობასთან და ეს ბავშვები ღობეზე ამოდიოდნენ ხოლმე და ესაუბრებოდნენ რიგით ჯარისკაცებს. შემდეგ რო გავაგრძელე გზა საყარაულოს შენობისკენ, რო შევედი საყარაულოს შენობაში, ფხიზელიცვლის ოთახში დამხვდა ესეთი სიტუაცია. ორ რიგით ჯარისკაცს, რიგით კასუმოვს და რიგით გიგლემიანს. ეს მცირეწლოვანი ბავშვი ასე 7-8 წლის, ბიჭი, გვარად არაქელიანი, მკლავებში ეკავათ, ხოლო ყარაულის უფროსი ნიკოლოზ ქველაძე ერთ ხელში შეშის ღუმელიდან გამოღებული ნაცარი ჰქონდა და ამ ბავშვს სახეზე უსმევდა და მკერდზე, ხოლო მეორე ხელით ყურებს უწრეხავდა. ეს ბავშვი მთლიანად თავის ტანსაცმლიანად სველი იყო და განწირული ხმით ყვიროდა და შველას ითხოვდა, ტიროდა. აღნიშნული ფაქტი მომენტალურად განვტვირთე და გავაშვებინე ხელი. და ვუთხარი, ეს ბავშვი სასწრაფოდ უნდა გაიყვანათ საყარაულოს შენობიდან და არ შეიძლებოდა როგორც ამ ბავშვს ექცეოდნენ. ხოლო ნიკოლოზ ქველაძემ მიპასუხა, რომ ეს მისი საქმე იყო და ეს წინა დღეებში ეს ბავშვი აბრაზებდა და ასე უხდიდა სამაგიეროს. მე ვუთხარი, რომ სასწრაფოდ უნდა გაეშვათ ეს ბავშვი, კიდევ გავუმეორე და ვუთხარი, რომ საპირფარეში და როგორც გამოვიდოდი, ეს ბავშვი აღარ დამხვედროდა ამ შენობაში. საპირფარეში და რომ გამოვდიოდი, ამ ბავშვის განწირული ხმა მესმოდა. იქვე გვერდზე იყო საშრობი ოთახი, სადაც ეს ბავშვი შეუყვანიათ და გამათბობელი არის დენის, ბეჭებით იყო ეს ბავშვი დაწვენილი, რიგით ჯარისკაცებს ეკავათ, ხოლო ნიკოლოზ ქველაძე ერთი ხელით ჩამრთველ გამომრთველთან, ხოლო მეორე ხელით კი ამ ბავშვს შორტს აზრობდა და ჩამრთველ გამომრთველზე იმიტაციას აკეთებდა, ვითომ დენი შედიოდა ამ გამათბობელში და აშინებდა ამ ბავშვს, რომ დენი დაარტყავდა. ეს ბავშვი შიშისაგან განწირული ხმით კიოდა და ტიროდა და შველას ითხოვდა. ეს ბავშვი მაშინვე გავაშვებინე და ჩემთან ერთად საყარაულოს შენობა დატოვა ამ ბავშვმა. ამ ფაქტის შესახებ გაიგო მშობელმა, დედამ, რომელიც იმ დღისითვე მოვიდა ქვედანაყოფის გამშვებ პუნქტთან და ითხოვდა მეთაურთან შეხვედრას. ასევე ეს ფაქტი დააფიქსირა მაშინდელმა ბაზის მორიგემ ჟურნალში. ჩემგან გაიგო ბაზის მეთაურმა პოლკოვნიკმა ილია ლუტიძემ და ასე მითხრა: არა უშავს, მერე რა მოხდაო? ნუღარ გააზვიადებთ ამ ფაქტსო და ნუღა იტყვით სამხედრო პოლიციასთან და მაგით დამთავრდებაო, არა უშავსო. ასეთი პასუხი გამცა. მეორე დღისით დავით ნემსაძემ საც გაეგო ეს ფაქტი რიგითი ჯარისკაცებისგან და ჩემთან გადაამოწმა ეს ფაქტი, რომელიც მე დაუდასტურე, რადგან პირადად ვიყავი ამ ფაქტის მხილველი და მოწმე. შემდეგ მე და დავით ნემსაძემ ეს ფაქტი გავახმაურეთ სამხედრო პოლიციასთან, ბაზის სამხედრო პოლიციამ გაიგო, მაგრამ უშედეგოდ. დავით ნემსაძემ შემდეგ გენინსპექციაში წაიღო ეს საქმე, დაგვიბარეს, დაგვკითხეს ამ თემის ირგვლივ. მუქარები დაგვიწყეს გენინსპექციაში, იქ შემოვიდა ედუარდ დემეტრაშვილი, ილია სუხიაშვილი და დაგვიწყეს მუქარები, რომ თუ რატო მივიტანეთ ეს ფაქტი მათთან, ეს ბავშვების წამების ფაქტი, შეიძლებოდა არ გაგვეხმაურებინა, რომ ამის შემდეგ ჩვენ ქვედანაყოფში ვეღარ ვიქნებოდით კარგად და იმუქრებოდნენ. შემდეგ ამ ფაქტის შესახებ თავდაცვის სამინისტროში პატაკით მიმართა დავით ნემსაძემ, მივედით ერთად, ფარით დარეკა დავით ნემსაძემ, მაშინდელი მინისტრის თინა ხიდაშელის მოადგილესთან, ანა დოლიძესთან. ანა დოლიძეს წარმომადგენელი ესაუბრა ტელეფონზე, რომელმაც გაიგო რა თემის ირგვლივაც ვიყავით მისულები ამ ბავშვის წამებასთან დაკავშირებით და გვითხრა, რომ ვერ მიგვიღებდა ანა დოლიძე, როგორც გაიგო ეს ამ ფაქტთან დაკავშირებით, რომ ვიყავით მისულები. წამოვედით იქიდანაც უშედეგოდ. შემდეგ ეს ფაქტი დავით ნემსაძემ და მე მივიტანეთ სახალხო დამცველთან, მაშინ იყო უჩა ნანუაშვილი, მაგრამ არც კი მოგვისმინა საერთოდ და არანაირი შედეგი არ დადგა მათი მხრიდან. შემდეგ რამოდენიმე წლის მერე ამ ფაქტის შესახებ დავით ნემსაძემ და მე ამ ბავშვიდან მოვიძიეთ ინტერვიუ პირადად ამ ბავშვისგან და არსებობდა ვიდეო მასალა, რომ ეს ბავშვი იძახის თუ როგორ აწამეს და როგორ მოექცნენ ამ ბავშვს და შემდეგ სამხედრო პოლიციელი წარმომადგენელი როგორ მივიდა მის სახლში და თითით ტუჩთან მიტანით როგორ გააფრთხილა, რომ ჩუ, რომ არსად არ ესაუბრა ამ თემაზე ამ ბავშვს და ასეთი მუქარებით სამხედრო პოლიციამ დატოვა ამ ბავშვის სახლი. ეს ყველაფერი მასალა ქონდა დისკზე მიტანილი ნინო ლომჯარიასთან, რომ გაეგო რაზეც ვიყავით მისულები, არ მიგვიღო და უკან გამოგვაბრუნა. შემდეგ ამ თემით ასევე თავდაცვის სამინისტროდან გიორგი მოლოდინი იყო დაინტერესებული და იმუქრებოდა და მეთაურთან არაერთხელ დარეკა ლუტიძესთან და ლუტიძემ გვითხრა, რომ ჩვენ ამ თემით გავირთულეთ საქმე და ურეკავდა მას გიორგი მოლოდინი თინა ხიდაშელის დავალებით, რომ ამ ფაქტზე ჩვენ გავჩერებულიყავით და აღარ გაგვეგრძელებინა ბავშვების წამების ირგვლივ საუბარი საერთოდ და შემდეგ მოხდა ისე, რომ ამ თემის ირგვლივ ამ თემას შეეწირა დავით ნემსაძე, ერთ თვეში მიზანმიმართულად გამოუცხადეს სამი საყვედური და დაითხოვეს შეიარაღებული ძალებიდან და დევნიდნენ მიზანმიმართულად. მინდა გითხრათ, მერე შემდეგ გიორგი მოლოდინმა დავით ნემსაძეს პირადი საქმე გაასაჯაროვა, რაც არის სისხლის სამართლის დანაშაული. ასე მოხდა ეს ყველაფერი. ერთხელ და სამუდამოდ რო გაეცეს ამ შეკითხვებს პასუხი. ახლა კი კარგად ბრძანდებოდეთ. ევროპაში არ დარჩება არც ერთი ტრიბუნა, სადაც ეს საკითხი არ იქნება დაყენებული და სადაც მისი პერსონა, როგორც დანაშაულებრივი ფაქტურა არ იქნება ხილებული, როგორც კრიმინალი. მოგიწოდებთ აბსოლუტურად ყველას, გაავრცელოთ ეს დოკუმენტალური ვიდეო, რომელიც ფაქტობრივი მტკიცებულებებით არის გამყარებული და ანახოთ მთელ საქართველოს, თუ რა კატეგორიას აქვს დღეს პრეტენზიები მართოს სახელმწიფო და ხელში ეკავოს ძალაუფლება და ილაპარაკოს კანონისა და მართლმსაჯულების სახელით.